Radio. Ჩედობისა მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო საზოგადოებრივი რადიოად ალბაზა FM 102.4 ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრჩებით მას შემდეგ რაც რვის ნახევარზე სწორედ რომ პირდაპირ ეთერის რეჟიმში დაიწყო ჩვენი არქის მუშაობა და ამჯერად უკვე გთავაზობთ პროექტ სახელწოდებით ხაზის რადიო რომელიც დღესაც როგორც ყოველ დღე 10 საათსა და 10 წუთზე იწყება ამ დავაზე უახლოესი 45 წუთის განმავლობაში ვიქნებით ერთად თქვენთან ერთად რა თქმა უნდა და მას შემდეგ რაც ჩემი კოლეგა თამარ დადიანიძე რომელსაც დიდი სიამოვნებით მე მივესალმები დღევანდელი გადაცემის თემას და ბუნებრივია სტუმრებს წარმოგვიდგენს ადამიანებს რომლებიც ჩვენთვისაც ძალიან ძვირფასია და იმ ადამიანთან მიმართებით კიდევ უფრო საინტერესო და საყურადღებო მათთან საუბარი ვიზეც დღეს ჩვენი გადაცემა გვინდა წარმართოთ ზოგადად მე დარწმუნებული ვარ თქვენი ინტერესით შესაბამისი იქნება ჩვენი გადაცემისადმი ამდენად ნებისმიერ დროს როცა კი ამის სურვილი გაგიჩნდებათ შეგიძლიათ დაგვირეკოთ 240-91-92 ან 240-92-92. გარდა ამისა გახსოვდეთ, რომ არსებობს საიტი radio1.gr, თუ კი რა თქმა უნდა ინტერნეტზე მიკითხებათ ხელი, შეგიძლიათ არამხოლოდ გვისმინოთ, არამედ გვიყუროთ კიდეც. ხაზის რადიო. ორშაბათი. მოგონებებად ქცეული სახეების, კათრის მიღმა და კულისებში დანახული ცხოვრება. ადამიანები, რომლებიც თეატრისა და კინოს ისტორიაში შევიდნენ. თეატრისა და კინოს პერსონალური ისტორიები. თამარ დადიანიძე. ხაზის რადიო. თამარ, კიდევ ერთხელ მოგესალმები და მოდით ახლა ჩვენს აუდიტორიას წარუდგინოთ ჩვენი სტუმრები და შესაბამისად თემა, რაზეც ვაპირებთ საუბარს. დღეს უნდა ვისაუბროთ ადამიანზე, რომელიც ქართული კინოს ვარსკვლავებს შორისაც კი გამორჩეული იყო თავისი პირველ რიგში ქცევით, გარეგნობით, ხმით, ის გავდა ფიზიკურათაც დევგმირს და სწორედ აი ასეთ როლებს თამაშობდა კინოშიც და ასეთი იყო ცხოვრებაშიც. დღეს ზურაბ ქაფიანიძეზე ვისაუბრებთ, მით უფრო რომ სულ რამდენიმე დღის წინ 1 აპრილს მას 80 წელი შეუსრულდებოდა და ეს ღირსშესანიშნავი თარიღი აღნიშნეს მისმა კოლეგებმა, მისმა მეგობრებმა საიუბილეო საღამოთი. სწორედ ეს იქნება ჩვენი გადაცემის ძირითადი თემა და დაგვეხმარებიან ამაში მისი მეგობრები და კოლეგები. ქალბატონი ნელი ქაფიანიძე, ზურაბ ქაფიანიძის დაგახლავთ, ქალბატონი მანანა მაჩაბელი, თემურ ფალავანდიშვილი რეჟისორი და გოგი დოლიძე კინომცოდნე, მოგესალმებით. მოგესალმებით. გესალმებით. ჩვენ აუცილებლად უნდა შევახსენოთ ჩვენს მსმენელს, ვინც მუდმივად რა თქმა უნდა როგორც ხაზის რადიოს ასევე პიკი საათს ადევნებს კურს. ბატონო გოგი, სწორედ რომ 2-ოდე დღის წინ იყო თქვენ პიკი საათის დილის ეთერში გაგისაუბრეთ და დავაანონსეთ ეს შეხვედრა. თუმცა მე რა თქმა უნდა თქვენს დამერწმუნებით და ჩვენი მსმენელის დამერწმუნება იმაში, რომ ერთი კონკრეტული დღე, ერთი კონკრეტული შეხვედრა მხოლოდ იმით არის საყურადღებო, საინტერესო და საგულისხმო, რომ თავს იყრიან ხოლმე ისეთი ადამიანები, ვისთან ერთადაც თუნდაც 1000ჯერ მოსმენილი ამბის გაზიარება კიდევ უფრო სხვა სითბოს მოიტანს, კიდევ უფრო სხვა განცდას ბადებს იმ კონკრეტულ ადამიანთან მიმართებით, ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რადგან ბატონ ზურაბზე ვსაუბრობ, მაგრამ ეს დამოკიდებულება ზოგადად ასეთია. ამდენად ამ შეხვედრას მინდა ხაზგასმით შევეხოთ ჩვენ დღეს და ვისაუბროთ კონკრეტულად, იმიტომ რომ ხშირად არ არის ას ვწუხთ ხოლმე, ხომ? არ ვსაუბრობთ ხშირად ასეთ ადამიანებზე, მით უფრო ამ მასშტაბში არ ხვდებით ხოლმე ერთმანეთს გულისხმო გარემოს და მე დარწმუნებული ვარ სამწუხაროდ ჩვენ ვერ მოახერხეთ ამ საღამოზე დასწრება, მაგრამ თქვენც კი ამ დანაკლი სამგადაცემით შევავსეთ. თქვენც კი იმ ადამიანებს, ვისთვისაც ზურაბ ქაფიანიძე ასეთი ახლობელი და ძვირფასი იყო, ალბათ გამოყვათ ამ საღამოდან ბევრი რამ, თუნდაც განცდის დონეზე ახალი.
სწორებდნენ დაფეთ. გესმენთ კავტელმა ნამდვილად თქვენგან. ჯერდი მივესალმები პირველი რადიოს მსმენელებს და დარწმუნებული ვარ დღეს მთელ საქართველოში ძალიან ბევრი მსმენელი აღმოჩნდება, რომელიც ბატონ ზურას პატივცემდა, როგორც პიროვნებას, როგორც არაჩვეულებრივ მსახიობს, როგორც დიდ ბავშვს, რომელსაც ბევრი რამ აწუხებდა, ბევრ რამეს იყო დაფიქრებული და შესანიშნავი სახეები შექმნა ეკრანში, დაუვიწყარი სახეები შექმნა ეკრანზე. მე ბედმა მარგუნა, რომ ზურა ჩემი თანაკურსელი იყო. 4 წელიწადი ერთად ერთ წვენში ვიხარშებოდით. ჩვენ პედაგოგი იყო ბატონი აგაკი ხურავა. და ეს ნამდვილი ამბავია, ახალი ჩამოსული იყო ზედა რაჭიდან. თბილისში პირველად იყო ნამყოფი. და რამდენადაც ვიცი, გბ-ში აპირებდა ჩამბარებას, მაგრამ აი ჩემო ეხეტა თეატრალური ინსტიტუტის ფოიეში. სხვათა შორის ქუჩაში შეუნიშნავს ბატონ აკაკის თავისი ხმამაღალი სიცილის გამო. დიახ, დიახ, ბუბუნებდა. რა აკაკის ხმა და რა ზურას ხმა. და ბატონ აკაკიმ რომ შეამჩნია ესა, ჩვენთან აბარებო და ამას უთქე არა აუცილებლად ჩააბარო. მე ვარ მისაღებ გამოცდაზე, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა მისთვის ეს ხარბეჭიანი, მაღალი ქართული გარეგნობის თანაგამხდარი იყო. ვიწრო წელით. და ასე მოხდა ზურაბი ჩვენ ფაკულტეტზე, ჩვენს ჯგუფში. ჯგუფი იყო არაჩვეულებრივი გოჩა აბაშიძე. ჩვენი ჯგუფელი იყო მზია მაღლაკელიძე. ბევრი, რომელი ერთი ჩამოვთვალო, თითოეულმა თავისი კვალი დაამჩნია, ზოგმა თეატრს, ზოგმა კინოს, ზოგმა მეტყველებას, ზოგმა პედაგოგობას. მახსენდება, მაშინ არავითარი კალგოტკები არ ბრძანდებოდა, არიყო, არ იშოვნებოდა. და ცეკვაზე და სასცენო მოძრაობაზე ტრუსები უნდა ჩაეცვათ ბიჭებს, დედა ზურას ზლივ ჩაეცვეს, გაგიჟდა, როგორო ტრუსებში გოგოებთანო? Ну, ერთი კვირის თავზე, იმიტომ რომ არას დაუწერდნენ, გაუშვებდნენ. ჩაიცვა და არაჩვეულება, მაგრამ ზურა წარმოგიდგენიან ძელთან. კლასიკური ცეკვის ძელთან. და დედა ჩემი გვასწავლიდა რიტმიკას და ცეკვას. და დედას შეარქვა ტანძიუ ბატმან. ოჰო. ნუ, ხო წარმოგიდგენიათ, პირველი პოზიცია, მეორე პოზია ზურა, მაგრამ არაჩვეულებრივად მოძრაობდა. და კარგამბებს გიყვებით კანონამანა. დიახ და მე შევამჩნიათ, რომ როდესაც ცეკვის ეს ტრენაჟი რომ მორჩებოდა, იწყებოდა ცეკვა. ვალსი, ქართული, განდაგანა, პოლკა, ყველანაირი. და ეს თავს იკავებდა. ანუ პარტნიორს ქალებიდან არ ირჩევნა. მე დავაკვირდი, ხედავ, რომ დედაჩემთან უნდა ცეკვა. ერთხელ რომ ეცა, ვალსი უნდა ეცეკვა, რო აიყვანა. ტანძო ბატმამ შემოდა. თელი ეს მერვე აუდიტორიაში იყო. თელი ეს შემოატარა ვალსის ცეკვა. Ну, მე ძირითადად თუ ვიხსენებ, იმიტომ რომ ბატონი გოგი და კინოზე შემოქმედებაზე ბატონი თემური და ბატონი გოგი ლაპარაკეს, მე ინსტიტუტის პერიოდს გიყვებით. Ну, ჯერ ერთი ხო ვაშკაცი იყო და გოგოები ვახვეწებოდი ზორა, დამატრიალე, დამატრიალე. და აი ზორა გვატრიალებდა ამ მერვე აუდიტორიაში. რუსული ვასწავლენ მე. რუსულის პედაგოგი მე ვიყავი. და მზია მაღლაკელიძე ტაში უნდა დაგიქრა ტაში. უდაო. სპეციალურის ნიჭიერი იყო, მაგრამ ხშირად აცდენდა გაყვეთა. ასწავლებელი არ უარგოდა, თორემ ნიჭიერი იყო, ისწავლე რაღაც. და მზია მაღლაკელიძეზე გადაწყდა პიანინოზე დაკვრა.
ზეგი ჩვენ ადრე ვიკრიბებოდი, დაგვიანება არტებოდა. ჯერ ხო ცალი თითით უკრავდა, თუ სულაც თავი აკიდებოდა და მე ორივე ხელი ვიღარ შეერტყა. რუსული ვასწავლე. კმაყოფილი ვარ და თვითონაც კმაყოფილია. ძიგნით არა, ძიგს ვერ იტანდა. ის ყოველდღიურ საყველპურო მეტყვე. მოსკოვში გეკითხები როგორ? აა, მოსკოვში, ახ, მოსკოვში მასახელა. ძიგი მესამე კურსზე როცა ვიყავით ხოლმე, ყოველთვის გვეგზავნიდნენ პრაქტიკებისთვის მოსკოვში. გიტისში სტუდენტებთან ურთიერთობაზე გაკვეთილებზე და სპექტაკლები როგვენახა. და ამიტომ ცოტა დრო ქონდა და გასტრონომში ვდგევართ რიგში, რომ რაღაცა შევიწინო. ხა თელი ყურადღება არის მართლა დევი კაცი, ულამაზესი კაცი დგას, ყველა უყურებს, რიგიც და გამყიდველიც. მივიდა რა იყიდა აღარ მახსოვს და პურის რიგმა მოაღწია. და გრძელი პურები რო იყო, ამან გადააწოდა ესე ფული, ზავორტევეიცე დვა გასპადინა. ანუ ბატონი დარდმეა და თან ისე გადმომხედა, არა მაყობ ჩემთვის რა მაგარი. მართლა დაშინდა დაგიკრა ქალბატონო. არა, ესეთი უამრავი სვანეთში როგორ ვიყავი თელი ჯგუფი მუსკომედიის ბიჭები და ბაბულე ნიკოლაიშვილი იყო ჩვენი მეტყველების პედაგოგი და როგორ ჩავედით და იქ როგორ პატრონობდა, იმიტომ რომ ქუთაისიდან სატვირთო მანქანით წავედით და თელიგზა როგორ წვიმდა, იცით? რო ჩავედით სვანეთში, ხო? გოგოები ვიყავით ეს. ანუ არ მოძრაობდა არც ხელი, არც ფეხი, ზურაზე გადატყდა, რომ ჩვენ და ავეყვანე და შევეყვანე შიგნი და კიდე სული შეებერა. Ну, არაჩვეულებრივი რაინდი იყო და ერთ ტრაგიკულ მომენტსაც გავიხსენებ. გოჩა აბაშიძე, როდესაც ეს ჩაედინა ებრძვის სიცოცხლეს და სიკვდილს და ჩვენ აუდიტორიაში ეგაკი ხორავას აუდიტორიაში ვარ და ველით მთელი ჯგუფი და როცა მოვიდა რომ დარეკეს რომ აღარ არის გოჩა, თქვენ არ იცით, მე ესეთი არ მინახია, თუმცა ბევრი ტრაგედიის მომსწრევა მე მსგავსი შეფასება მე არ მინახი, მაგრამ არ მინდა ტრაგიკულ ანგრევდა ყველაფერს მეცხრე აუდიტორიაში. არ მინდა ამ ტრაგიკულ ნოტაზე გავჩერდე, ერთ კარგ რაღაცას მოგიყვებით. აკაკი ხორავა ჩვენი პედაგოგი დგავს ღრმა ფესვებს და ბატონი ზურაბი ზურა თამაშობს იმ როლს, რასაც აკაკი თამაშობდა რუსთაველის თეატრში. უკვე პრაგონებია, ეს ნიშნავს, რომ სპექტაკლი დაიბადება ან იქნება ჯანსაღი, კარგი ან არ გამოვა. და რაღაცაზე გაგვიბრასდა აკაკი, წამოვიდა და გასასვლელში მაგიდა ედგა. წამოვიდა ჩვენსკენ და წაიქცა და რაც წინ პარტერში სამებიღო ყველა წაიქცა. ვინც ვიდექით სცენაზე ყველა ფხუკო და გავარდით კულისებში. და თუმად კი აღარ ვიცინით. ხარხარებთ აკაკი კივის ჯერ აკაკის ხმა და ახლა გაბრაზებული აკაკის ხმა. ზურა ყველაზე მეც რახრახებს. ეს ბოლოს კივის ნუ კივილი არის ცოდა ბატონო აკაკი. გაფიანიძე გამოდი, ვერ გამოდის. აი ვერ გამოვდივართ. გავარდა, ჩვენ ვაგრძელებთ სიცილს და მაშინ ჩვენი რექტორი იყო ილია თავაძე. გენერალ-მაიორი კაცი. ვიცით, რომ ზუსტად ბატონი აკაკი ილიასთან კაბინეტში შევარდა. ვერ ჩვენდებით, მაინც ვაგრძელებთ სიცილს, შემოდის მდივანი ილია გიმარებთო, ნუ უკვე რა თქმა უნდა სიცილი შეწყდა, შევედი და ბატონი ილია გვიკითხავდა ესთეტიკას. და სწორედ წინა დღეს აგვიხსნა კომიკური არს, რო გვიხსნა და თქვა
რომ ასია მიღებული თუ პატარა ჩია ვინმე წაიქცა ქუჩაში ყველა მივარდება ეცონდებან საკმარისია ზორბა დიდი ადამიანი წაიქცეს რომ ყველა სიცილი თემზე მაგერტა მოვიდა და მიდი უთხარი გუშინდელ ლექციის შესახებ მეხმა დავკარკი ძლივს უთხარი ილია შეწყვიტა გაბრაზება ეხლავე გადიტყველო გამოვიძურწო ჩუმათავარ ხუწუჩი ბატონიანკა კი შემოდის თავის ადგილას დაჯდა სკამები რა თქმა უნდა გავაგრძელოთ სად გავჩე შესანიშნავი ძალიან დიდი მადლობა კაპიტანო ძალიან ახლო და თბილი ურთიერთობა ქონდა ძმასთან ბავშვობიდან მოყოლებული გახსნა პერანგში ერთ მხარეს ერთად ჩაისვამდა მეორე მხარეს მეორეს ასე დაყავდით და ციცოცხლის ბოლომდე თურმე თქვენი ბავშვობის დროინდელი წინდები ქონდა საწოლთან დაკიდებული ასე იყო ნამდვილად საკმაოდ ასაკობრივ განსხვავება საკმაოდ დიდი იყო და ალბათ ამან განაპირობა და ისედაც ისეთი თბილი ადამიანი იყო ახლა ახალს მე ვერაფერს ვერ გეტყვით უბრალოდ თვითონ იყო ასეთი ძალიან გულისხმერი ძალიან თბილი ძალიან ხანდახან მეგონა რომ ინდე რაღაცას რაც საყურადღებო არისო აი ყურადღების ცენტრში აღმოჩნდებოდა ხოლმე და მიკვირდა ბევრი რამ მიკვირდა ხოლმე მისგან ბევრი რამ ვისწავლეთ ბევრი რამეში გზა გაგვიკვალა გზაზე დაგვეყენა ქართული გვასწავლა ქალბატონო მანან არაუშავ ძალიან სხვა კუთხით უდგებოდა ამას ახლა მე მისი განწყობა ვიცი რომ სამჯელი ბადება ადამიანი იტყოდა ერთხელ რომ სამშობლებისგან გაჩნდები მე რო როცა დედაენას მიუჭდები და დედაენას გადაშლი და მესამეთ როცა პროფესიონალად ჩამოყალიბდები ასეთი აზრი ქონდა მე უბრალოდ შემიძლია ერთი რამ გავიხსენო რომ ეს რა ქვია ხო აი ეს უყვარდა ძალიან ამის თქმა ვიღაცას უცხოელს რომ დაიმეგობრებდა იმას კერძოდ რომ ჩემი მეგობარი გახდა არა საქართველოს შემოვუმტკიცე მეგობარი ზუსტად ასე ეთქონდა ხოლმე ხო და რა ვიცი ხანდახან ოჯახურ პრობლემაზე ვსაუბრობდით და ამას საქართველოზე მიპასუხებდა რაღაცას ზედმეტი მით ემოციებით განიცდიდა ყველა წარუმატებლობას ჩვენსაც და საქართველოს დღიურში რომელიც შემდეგ მისი სიკვდილის შემდეგ აღმოაჩინეთ ასეთი რამ უწერია რომ მე არ შემიძლია მოვისვენო ვერც დღე ვერც ღამე სანამ ჩემს ქვეყანაში ერთი გაჭირებული ადამიანი მაინც იარსებებს მე მოსვენებული ვერ ვიქნები. ზუსტად ასე იყო ზუსტად და ცუდად იყო უკვე წესერად ვეღარ მეტყოლებდა საავადმყოფოში იწვარო ქალაქში არეულობა იყო და ქუჩაში ისევ ერთმანეთს ვებრძოდით და რაღაცა და მისული არ ვიყავი საავადმყოფოში თითქმის იქ ვიყავი სულნარა გარეთ რო გამა ნენო რა ხდება გამაგებინე ტელევიზორი მომიტანე ჩამირთეთ უნდა ვუყურო ერთი მომენტ შემიძლია სესილიას და მაგის ურთიერთობიდან გავეხსენო თუ მისაღებია თქვენთვის რა თქმა უნდა კარგა ხანს მე-13 გოჭი რომ გადაიღეს აი მაშინ დაახლოვდნენ უფრო სესილია და ზურა და სესილიამ უთხრა მე შენ დურაკი მეგონე ზუსტად ამ სიტყვებით რა კარგი ბიჭი ხო და წავიყვანე ზესტაფონში დაგპატრიჟეს მოკლედ და რაღაც ოფრაზე რომ მოხვდით და ნუ რაღაცა ის გაიგო რაღაცები მაშინ აღიარა სესილია მოკლედ ამის ზურას პიროვნება და აცი ჩემს გარეში არსა დარწახვა ლიცოდეო სესილიას უთქვამს მე ქალბატონ სესილია ისეთ ადგილებზე დავდივარ ხანდახან სადაც არა უჩემოთ არ წახვალა ეხ ხვალ მაგალითად ხარშზე რო წახვალ მე წამოვა რა ვიცი და ზურას უთქვამს რომ თბილისში ზესტაფონში თქვენ უფრო მეტი ადამიანი დაგპატიჟებთ ამიტომ არც შენ არ წახვალ უამისოთ და დავდეთ ხელშეკრულება გავაფორმეთ რომ ერთმანეთის გარეშე არსად გვევლო აი სწორედ ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ქალბატონებს იმ განწყობილების შემოტანისთვის ამ გადაცემაში რაც რეალურად ზურაქაფიანი ძეა თავიდან ბოლომდე ადამიანი რომელიც იყო ასეთი მართალი რაც შინაგანად ქონდა მას ხო ძალიან ადვილად გადასცემდა თანამოსაუბრეს არ აქვს მნიშვნელობა ჩემი პირადი დაკვირვებით ვამბობ ამას რამდენად დიდხანს იცნობდი ან არ იცნობდი ბატონ ზურაბს იმიტომ რომ პირველივე შეხვედრა
დღის თანავე შემოგიმტკიცებდა როგორც კონდიდანეთ და აუცილებლად მისიანი გახდებოდით და ბუნებრივია როდესაც ასეთი პიროვნული თვისებების მქონე ადამიანზე ვსაუბრობთ წარმოუდგენელია პროფესიაში რა პროფესიასაც არ უნდა მიჰყოს ადამიანმა ხელი ვერ დაიმკვიდროს თავი და ვერ დატოვოს ისეთი სახელი როგორც ბატონმა ზურაბმა მოახერხა ბატონ თემურ გისმენთ კავატონელის იმას გავაგრძელებ რომ კავატონ შეცილიასთვის დურაკ მოფერებაც იყო ისე გეტყოდა ხოლმე დურაკს ვიღაცას რომ ინატრები ნეტა მეც და ქენ ახალ არკადიაში შედგა თქვენი დაახლოება თუ მანამდე ციცნობდით? არა, მე და თეატრალური სტუდენტ ვისნობდი 2 წელიწად ერთად სწავლობდით მე რომ ვიშიროთ წავედი უკვე მაგრამ მე ყოველ დღე ხდებოდი სტუდიაში ფაქტურა და ეს ზურა საერთო საძმო ოჯახიც ჰქონდა სალუქვაძეების ოჯახი უფროსი ძმა ჩემი მეგობარი იყო გარდაცვლილი და უფროსი ძმა ზურას მეგობარი მაგრამ ამ ოჯახში ხშირად ვიკრიბებოდი ძალიან და რასაკვირველი ზურა იყო ხოლმე თამად და იმ ჩვენი თავფრილობის და ამ ზურა აი გადახდებ აი აღორძინების პიროვნება იყო რა აბსოლუტურად ძალიან ბევრი რაღაცის გარდა იმისა რომ წინალები სახელები იყო მწერალი იყო მეცნიერი იყო ამ სალუქვაძის ოჯახში ბუხარი აშენა თავის ხელით ისე რომ არავინ არ დახმარებია ნუ ბევრი სხვა ახალი ერკადიერას რაც ეხება აი პირველად გუშინწინი სახამოზე გოგი მოსაწვევი რო დაგვირიგა ერთა 51 ფილმში ქონია ნათამაშები 24 წლის განმავლობაში შემდეგი 20-24 წელი კი არც ერთი როლი მე საერთოდ ქართული კინოს პრობლემა იყო ახლა ძლივს დგება ქართული კინო ფეხზე და ხანდახან თუ გადავიხრე გუშინწინ ცოტა კი არა კარგა მაგრად გავბრაზდი რომ რაღაც ჯემფესტ სახელმწიფო უხდის 3 მილიონ ლარს კი არ არის ცუდი მაგრამ 3 მილიონი თუ ჯემფესტისთვის არ გენანება კინოსტუდია ქართული ფილმის აღორძინება კინოცენს არ გულისხმობ ეს სხვა პრობლემაა ინა სტუდია ქართულ ფილმსაც მიეცი რაღაცა თანხა რუსთავის თეატრის ნექსტურთული პრობლემა მაგრამ გადაუხრი იმიტომ რომ ჩვენ საერთოდ ტკივილია 20 წელიწად 25 წელიწადი ზურა იყო ფაქტურად უმუშევარი ესე იგი პირველი მისი ფილმი იყო მიხა წინვალე ფილმი და ბოლო ფილმი იყო ქართული ჩემი ახალი არკადია სწორებული სულიკოს ღენტის წინალე სცენარი ძალიან საინტერესო იყო. მუსიკალურად ჯანსუხ კახიძის. ო ჯანსუხ კახიძე რაც თავარია კარლოსთან ერთად ესე ისედაც კარგად მეგობრობდნენ და საოცარი წვილი როგორი მეგობრობა მოძდა სოფლელ კაცს პერსონაჟს ასე თქვა მაგრამ რომელიც საოცრად არის ბუნებასთან ახლოს და იმდენად რომ უპატრონო ძროხას თუ იპოვიან მეცხრე სართულზე დაასახლებენ და კარლო ამ ძროხას ახლა შეიძლება ამით გაიხსენ ხო ძალიან მიყვარს ბოლო კადრი ამ ფილმის როდესაც უკვე ბრუნდება სოფელში ამ თავის მუზურთან და ძროხასთან ერთად და რომ გაივაკებს კახეთის საგარეჯოსკენ ეუბნება ამ ბოჩილას ხო თავისუფალი ხარ ეს თავისუფლება მაშინ ცოტა ისეთი ძნელად საჟღერი სიტყვა იყო, მაგრამ ზურამ ეს ისე გემრიელა თქვა. თავისუფალი ხარ, რომ აი თითქოს წინასწარ მეტყველა უკვე დაنگრევა იმ საოცარი სამყაროს ისაც სამშთა კავშირი ერქვა, რომ ეს ბევრი პლუსი ქონდა კინოსთვის, თითქოს იმიტომ რომ ჩვენ 20 გოგი დაემოწმენ, მაგრამ 30-მდე ფილმს ვიღებდით 80 წლების ბოლოს ტელეფილმების სტუდიასთან ერთად. დღეს ძლივს ერთად ორფილმს თუ აბავს კინოცენტრის დაფინანსება. რაც შეეხება ზურას ახალ არკადიაზე მოხვედრა, მე საერთოდ არ მიყვარს ეს ნათქვამი სინჯები, როდესაც იღებ ისეთ ადამიანს, როგორც სესილე თაყაიშვილია, გივი ბერიკაშვილია, კახი კავსაძეა, ზურა კაპრიძე და ბევრი სხვა, რა სინჯებზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, შენ თუ ეს სახიობი გინდა სისრულე იქნება იქ რაღაცა შეჯიბრი დაეწყო მათი შესაძლებლობები ისედაც იცით სახეობის არჩევა ერქვა და ხა კასტინგი ქვია ბატონო და კასტინგში მოახვედრო ზურასთან კიდე რაღაცა ოდნავადაც არ მქონია მაგრამ
კატეგორიული წინააღმდეგი წავიდა სამხატო საბჭო ზურასი. ეგ უდისციპლინო კაცი არიო და ჯაგისლისო გადაღებებსო ვერ მოასწრებო დროზე ფილმის დამთავრებასო. რაღაც ყოფილი ადრე იციდნეტი რაღაც რომელიღაც ჯგუფში გადაღებით რუმინეთში წავიდა ორი თუ სამი კვირა და ჯგუფი გაჩერდა. ამოხდა ზურას დაელოდე რა ორი სამი კვირა სათხავს ამდენ ისენი. Ну, მაგრამ ეს кай ჯუტი ვარ და გავიტანე და დავიწყე გადაღებები საგარეჯოში, მაგრამ მოხდა რა. ხაც ესე იგი ასეთი სიყვარული ზურასადმი თუ აი მოკეიფები ძირთადად, მაგრამ ყოველ საღამოს ვიღაცა დაგვადგებოდა თავზე და მივყავდით საქეიფოდ. Ну, ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე გაუძლებ, მაგრამ მუშაობა შეუძლებელია ყოველზე გადაბმულად ყოველ საღამოში და ზურა მთხოვა მე რომ კაცო ხო ყავს ესე დანცრულებული სიოდა 40 კილომეტრია საგარეჯო ხო წავალ ხომ გადაღების მერე სახსიურ ფხიზელი მოვიდეო და დედას ჩამბოლო ცოტა კი შეიძლება მაგრამ აი თვენახევრის განმავლობაში 5 წუთი არ დაუგვიანე დილის 8 საათზე ამ დანცრულებული სიტ ყოველთვის იყო სასტუმროს წინ. მოდით ახლა ბატონებო ჩვენ ერთგვარად თავად ბატონი ზურად შემოვიყვანოთ ჩვენს გადაცემაში თქვენ მიხა ახსენეთ და ეს ფილმი 1965 წელს არის გადაღებული და ამავე წელს არის გადაღებული ფილმი ხევსურული ბალადა მე არ ვიცი ბატონო გოგია მე მგონი ამ ფრაგმენტის გარეშე ის შეხვედრა ვერ ჩაივლი და ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახლა გადავუმღეროთ ერთმანეთს ბატონ ზურავთან ერთად და შემდეგ დაუბრუნდეთ Моиже пандуро, мовали ми сина, шар капіа гавко писала мали сина. Ілиже, ілиже, ілиже мали сина. სტრატირდება ნეცავი მაქვანდური ზიალი კვეთი უხეთი დიხვეთ და დაფხოშეთი ღრიალი ოლი მიჭი რავშანზე და როგორც მიმიტოს ფერზედა შევდა იგო მაგებინა შენ რა გული გავჩენდე და ბატონო, როგორი მოლოდინი იყო ამ შეხვედრის და როგორ ჩაიარა ამ ყველაფერმა, იმიტომ რომ ზურაბ კაფიანიძეს რომ ახსენებ, ერთხელ თუ მაინც გინახავს, პირადად მაინც გამორჩეულად მოგინდება ეს გავს აუდიტორიასთან შეხვედრა. და კიდევ ერთი მინდა გკითხოთ, ახლა რახანაი ამ ფილმზე გავამახვილეთ ყურადღება. მე სადღაც მოვისმინე ასეთი ისტორია, არ მახსოვს თუ ვწდები, შემისწორეთ, ხევსურული ბალადა იყო თუ სხვა ფილმი, ერთ-ერთ კინოფესტივალზე მოსკოვში აჩვენეს ეს და როდესაც შემოქმედებითი ჯგუფი გამოვიდა, ყოლას ნუ რა თქმა უნდა ტაში დაუკვეს, მაგრამ ეს ოვაციები არადა არ ცხრებოდა. არადა ზურა კულისებში იყო და ნუ ხო, ითხოვდნენ დაჟინებით მის გამოსვლას და მერე თავისი ქალბატონი მანენა მაჩაბლის ნასწავლი რუსულით ბალშო ეს спасибо ზე მოუხსენებია. მაგრამ სანამ არ გავიდა ბატონი ზურაბი, მანამდე ძალიან დიდხანს დაჟინებით ითხოვდა აუდიტორია მის გასვლას. ნა დავიწყებ იმით, რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა საქართველოს რადიოს იმ ყურადღებისათვის, რომელსაც იგი იჩენს ყოველთვის ჩვენი ღონისძიებების თაობაზე. მე არ მახსოვს რაიმე გამეკეთებინოს, არ ვერს ვაკეთებთ რაოდენობრივად მაინც, რომ წინ ნადღეს ან იმ დილით გინ თბილისში ვიყო თუ მივდიოდე, სადღაც არ დამეწიოს საქართველოს რადიოს ხმა და მთელ საქართველოს არ მოუთხროთ თუ რას ვაკეთებთ. რა შეეხება იმ საღამოს, ამას დიდი ხანი ვამზადებდით და ველოდებოდით და ეგ სულ ყველა ესენი იქ იყვნენ. Ну, რაღაც არაჩვეულებრივი, ისეთ რაღაც მეუბნებოდნენ, მეგობრები, ეს იყო რაღაც არაჩვეულებრივი და არაფერი, ეს იყო ჩვეულებრივი სასემინარო მუშაობა, რომელსაც კინომცოდნე ატარებს აუდიტორიასთან. სემინარი არის ჯგუფური მეცადინეობა და ღვთისწყალობით რეჟისორი იმყავდა, მსახიობი იმყავდა, პარტნიორები იმყავდა, ფრაგმენტი იქ იყო და ახლა რა უნდა ამის წაძღოლას.
ახლა რაც მთავარია, მე ხაზი გავუსვი იმ გარემოებას, რომ ჩვენ ძალიან სამხრივად ვიცნობთ ზოგადად კაფიანიძეს, იმიტომ რომ ყველამ იცის, რომ ის იყო შესანიშნავი კინომსახიობი და მისი თეატრალური მოღვაწეობა როგორღაც მივიწყებულია. Арада ჩვენ უნდა ხაზი გავუსვათ იმას, როცა ველაპარაკებით აუდიტორიას თუ კორესპონდენტებს, რომ ზურა არ იყო, მას არ ჰქონდა მიღებული კინომსახიობის კვალიფიკაცია. ესე იგი, სპეციალური განათლება მას არ მიუღია. Მან დაამთავრა საქართველოს თეატრალური უნივერსიტეტის ჩვეულებრივი დრამატული ფაკულტეტი, მაგრამ მისი პედაგოგი იყო აკაკი ხორავა. ახლა თქვენ წარმოედგინეთ, რომ აკაკი ხორავა რომ იქნება ხუთ წელიწადის შენი ხელმძღვანელი, არაფერი რომ არ გააკეთო. მის გარემოცვაში რომ იყო, უკვე ეგ არის უდიდესი სკოლა. და შემდეგ ზურა წავიდა ქუთაისში, მესხეთის სახელობის, დაახლოებით 3-4 წელი იყო იქა და საგანგებო დავალება ჰქონდა ხორავასგან. ამ დროს აკაკი ვასაძე მოღვაწეობდა. აკაკი ვას, ესე იგი, 8 სპექტაკლში მიიღო მონაწილეობა ქუთაისში და აქედან 5 იყო აკაკი ვასაძის. ესე იგი, 3 წელიწადი შენ იყავი აკაკი ვასაძის პირველი მსახიობი. ახლა გეკითხებით, ამაზე დიდი სკოლა არსებობს ხომ? ვიცი ჩვენ რა ოსტატები იყვნენ ესე. ამას გარდა ისიც უნდა ითქვას, მე განსაკუთრებით ახლა კიდევ ერთხელ რამდენჯერაც არ უნდა ნახო ეს ფრაგმენტი ხევსურულიდან. ესე იგი, საოცარი კადრი იყო სიმღერის. ესე იგი, ვერც ერთი პროფესიონალი მსახიობი ასე ვერ იმღერებს. ეს აქ ძალიან ბუნებრივი ამბავი. ა თქვენ გახსოვთ მენახშირე ბიჭს მღერის გივი ტორონჯაძე, შესანიშნავი მსახიობი, მომღერალი. მაგრამ ის რომ ემღერა კარლო საგანდელიძეს, იქნება და სულ სხვა. და ვერ იმღერა, იმიტომ რომ წინა დღეს მთელ გადამღებ ჯგუფს აუტყდა რაღაც საშინელი ის თამაში იმის წუწაობის და გაცივდა სულ ყველა, მათ შორის რეზო ჩხეიძე დარბოდა გრაფინი თხეში და წუწადა ყველაფერს და კარლო საგანდელიძე ვერ იმღერა. რატომ მინდა ამაზე მივაქციოთ ყურადღება? იცით რომ მსახიობი, დრამატული მსახიობი, როცა მღერის, შეიძლება მისმა ვოკალმა არ მიიქციოს საერთოდ ყურადღება. იმიტომ რომ ვოკალისტებისთვის სხვა რამ არის მთავარი. ვოკალისტი დადგება და მისთვის მთავარი ის, მას არ აქვს მნიშვნელობა როგორ დგას ხელები, როგორ აქვს ფეხები, როგორ მთავარია მისთვის ვოკალი და ხმარო, აექსიბემა რაღა და ეს ამ მთავარი და შეიძლება მან დახუჭოს თვალები და მარტო თელმა გონებამ იფიქროს მარტო იმაზე. ხოლო მსახიობი, ნახე თქვენ, ეს სიმღერა კი არა, ესა კონესა არის კაცის და არისის რა გააკეთოს და რით მოხიბლოს ეს გოგო და სოფიკოსაც დააკვირდით. სოფიკო მომღერალი არ იყო, მაგრამ რა კარგად მღერის, იმიტომ რომ ეს მისი სულიდან, მისი სხეულიდან გამოსული ხმაა და იმ მოქმედებიდან, რომელიც ქმნის სახეს. აი ეს არის მთელი ახმეტელი, მთელი ფილოსოფია ხალხო. და ამიტომაც გამართლებული იყო და წარმოუდგენელი კადრია, წარმოუდგენელი. შეიძლება ვოკალისტმა ახლა ზურა სიმღერაში რაღაც მოძებნოს, იცით, აი სულ თქვა ბოლომდე ვერ მიიყო, არა, მაგრამ იქ ყველაფერი კარგია და ეს არის ნიჭი, რომელსაც უნდა გამოვლენა. გმადლობთ ბატონო გოგი და ჩვენ ახლა ერთი სატელეფონო ჩართვა გველოდება. ქალბატონმა ნელი მბრძანა, ზურა ამბობდაო, სამჯერ იბადება ადამიანი და სამჯერვე დაბადებული იყო ზურა კაფიანიძე. სიტყვასთან როგორი დამოკიდებულება ჰქონდა და ქართულთან, ეს კიდევ ცალკე გადაცემის თემაა. დამერწმუნეთ, ისი ანბანის კვლევის მიმართულებას გულისხმობ, მაგრამ ახლა უნდა დავუკავშირდეთ ჩვენ პოეტ ტარიელ ხარხელაურს, რომელიც მისი მეგობარი იყო და მე ეჭვი მოქვს, რომ ორი დრომ ქართულის გარანდული სიტყვის სიყვარულმა დაახლოვა ეს ადამიანები. ყოველ შემთხვევაში თავად მისგან მოვისმინოთ. ბატონტარიო, მოგესალმებით. დიდი მადლობა. მოგესალმებით ჩემო ამიოსანები თქვენს სტუმრებს და თქვენს მშვენიერ თქვენ რადიოს მსმენელებს. ძალიან ბატონ ზურაბს ვიხსენებთ, ბატონტარიელ, და შესაბამისად გვინდა რომ ჩვენი გადაცემის აი ამ
ნაწილს შემატოთ შტრიხი კიდევ ერთი საინტერესო და საყურადღებო. ალბათ პირველი შეხვედრის ეფექტი უნდა გთხოვოთ, იმიტომ რომ კაცი კაცი ცნობს, სული სულს ცნობს, გული გულს ცნობს და მერე ყალიბდება ურთიერთობა. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო საინტერესოა? ჩვენ ძალიან მარტივად უბრალოდ საუმეგობრდით. როდესაც ვერკლის ციხესთან იკითხეს რაკაფიანიძე, მე არ ბლოკჩერმეს არ იკითხე და მერე ამიკრძალა კაც გამოთქვა პროტესტი, რომ ეს ლექსი აღარ მეკითხა, იმიტომ რომ ლექს უკარგავდი იმ ძალას, რომელიც ზურას შეხედულებით ჰქონდა. ამიტომ იმ დღიდან დაიწყო ჩვენი 70-იანი წლებია ჩვენი მეგობრობა და ეს სიტყვა დღეს ძალიან მაშინებს, როცა მეგობრობა საუბრობ რადგან ისე გამოუშიგნიათ, როგორც სხვა დანარჩენებს, რომ მეგობრობასაც არაფერი აღარ დავუტოვებს. ამიტომ ესე ვფიქრობ, რომ ზურა ჩემთვის მარტო მეგობარი კი არ იყო, ეს იყო მაგალითი კაცობის, მაგალითი თავისი ერთსებით და თავისი ნაკლოვანებებით. მე ამ მაგალითს ამას ვხურებდი და იზრდებოდი შენს, რა თქმა უნდა, თუმცა დიდი განსხვავება არ იყო ჩვენს ასაკში. ზურა კაპიანიძე შეეძლო საქართველო თავისი სამშობლო გული გადაერევინა, სამშობლო ეცოცხლა და სამშობლოს მიღმა ზურა კაპიანიძე მე არ წარმოვიდგენია. ეს უდიდეს უაღრესად, აი ისე იმდენად იყო ქართველი, რომ ხანდახან ქშორდა კიდეც იმისი, რომ როგორც შემდე აღმატებულად ბრძნობდა სამშობლოს ტკივილს, შეზე უკეთესად ეფერებოდა სამშობლოს. ასეთი კაცები დღეს ნაკლოვანება არის ჩემი თაობისთვის, იმიტომ რომ დოცა გარდიან ასეთი კაცები, ესენი ჩემ თაობას აკლდებიან, არა ჩვენი შვილების და შვილიშვილების თაობას. იმ თავიანთი ზურა ეყოლებათ და თავიანთ ეგრისეული ხალხი აყოლებათ, მაგრამ ჩვენთვის არის მტკივნეული, როცა ასეთი კაცები გადის და კიფერ გსალდება ზუსტი სოფელი. სამწუხაროდ გუშინ ალბათ სამი დღის წინ შეცვლდა 80 წლის და მე ძალიან წუხვარ, თუსი მე ალბათ ვერ მივაწევნე თავი, რომ თქვენ მხოლოდ განვარადი ამ გაამახვილა ყურადღება ამ მართლაც ღირსეულ ქართველზე და გადაცემა მიუძღვნა. დიდი მადლობა მინდა გითხრა შილია განისათვის, რომ თქვენ ზურა კაპიანიძეს გაიხსენეთ და ასეთი კარგი სტუმრებიც ჰყავთ, რომელთაც შევძე უკეთესო ცეულია ზურა კაპიანიძეს ღირსე მოგონო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ნოტარიალ თბილისში რომ ყოფილიყავით, დარწმუნებული ვარ ჩვენთან იქნებოდით, მაგრამ მთის სურნელით შემოგვიტანეთ ცოტა თქვენი სიტყვით. დიდი მადლობა, ბედნიერი დღემსერს გისურვებთ. ძალიან ხარხემელი ახალი ქართული სიტყვის მადლზე და მნიშვნელობაზე საუბრობდით ახსენა ბატონმა ტარიელმა. მის ბატონ ზურაბის ბოლო დროინდელ კვლევებზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ციცოცხლის ბოლომდე დაჟინებით ამტკიცებდა შუმერებთან კავშირს, იმაზე რომ მათ შემოიტანეს ცივილიზაცია პირველად დედამიწაზე და აი კვლევდა ამ მემკვიდრეები ჩვენ ვართ ქართველები. მიკროფონი კაპიტანელი. აი ბატონმა თემურმა ხო, ის 25 წელი რაც კინოში აღარ იღებდნენ, ბატონო თემურ სულ რაღაცას ხატავდა, სულ რაღაცას ჩაკირკიტებდა, კითხულობდა, მიკვირდა ხოლმე ღამებს, ათენებდა, სწავლობდა. ეს კვლევები გაცილებით ადრე დაუწყია, ხო, ჯერ კიდევ ახალგაზრდობისას? ახალგაზრდობიდანვე ჰქონდა ამის ინტერესი და მე ზუსტად ვიცი, რომ უნივერსიტეტში ფილოლოგიის ფაკულტეტზე ჩაირიცხა და 2 წელი სწავლობდა იქ. მე რაც მაინტერესებდა და ის გავიგეოდა, მე უკვე აღარ მაინტერესებდა და დაანება ამას თავი თეატრალურ ინსტიტუტის მერე ბატონ გოგი. და აი სხვა შორის იმასაც ამბობდა, რომ არითმია რო დაემართა ეს მოციმციმე და უკმარისობა გულის, აი ამ ასოების დამსახურება, იმიტომ რომ მე რო ამას ხატავ აღარ ვსუნთქავ, მე რომ არ შემეშალოს არაფერი. ნუ ეს არ ვიცი ახლა ეს რამდენად სახუმარო თემაა, მაგრამ
ამჯერად ახლა მეცნიერებათა აკადემიის შენობაში მე ძალიან ბევრს მომისმენია არაერთი გამოსვლელი, რომლებიც ზუსტად ამ საკითხს განიხილავენ. მე ერთი თხოვნამა ყველასთან არაფერს ზურა არ ითხოვდა, მხოლოდ მხარში დგო მას და იმას, რომ მე ფრაზებსაც კი ვცნობ ჩემი ძმის წიგნიდან, იმიტომ რომ ერთად კითხულობდით ერთად რაღაცა და უბრალოდ მოიხსენიონ ხოლმე და უნდა რომ რაც შეიძლება მეტი მიმდევარიყავდეს და რაც შეიძლება მეტი თანამდგომი და პატრონი. კი, როგორ არა, არაერთხელ არის ხოლმე ესეთი გამოსვლები, რასაც უფრო ტექნიკური დარგის მუშაკები, აი მაგალითად მათემატიკოსები, ფიზიკოსები და აი ესეთი დარგის ისინი უფრო უჭერენ ხარს და იკოლევენ თქვენ წარმოიდგინეთ და ასაბუთებენ კიდევაც უფრო საფუძვლიანად. ზურა ამას ითხოვდა ხოლმე, რომ აი მე სადღაც აქამდე ვიცი, მივდივარ და ახლა უკვე თქვენი დახმარება მჭირდება სპეციალისტების, რომ მხარში დამიდგეთ და ერთად გავარღვიოთ უფრო ის წრე რაღაც ორი მსმენელი გველოდება. ბატონო ხომ ისმენთ, ალო? დია. ისმენთ, ეთერში ბრძანდებით. აა, გამარჯობთ. მე საინტერესოა გაცემო, უბრალოდ შეკითხვა მაქვს. აა, ბატონი ზურას ოჯახის შესახებ. ღებიდან იყო თუ ჭიორიდან? არა. მოგახსენე. შეინარჩუნა თუ არა სოფელი და არის თუ დიახტე მისი ოჯახის შესახებ. მეუღლე, შვილები, საქმიანობა. მადლობა დიდი. მოგახსენებთ, მოგახსენებთ. მეუღლე თამარ გაბუნია, ულამაზესი გოგონა, რომელსაც დედა ჩემი რუსთაველზე შეხვდა და დედამ ზედმეტად მიაქცია ყურადღება, რადგანაც ულამაზესი გოგო დაინახა და ზურას ცოლი არ ყავდა ამ დროს და ინატრა, რომ აი ნეტა ასეთ გოგოს მომიყონდეს ჩემი შვილი ცოლადო. ამ გოგონამაც შეამჩნია და რაღაც დაიწყო უხერხულად ის ნეტა, რა ცუდად ხوارებს გამომიხურებია რაღაც და ერთი ორი კვირის მერე იყო ზუსტად რომ მიიყვანა ჩემი საუბრები და ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთო. ძალდედამთილმა ასეთ ხაზგასმა გააკეთა. შვილები გავტანელი. შვილები სამი ყავს: ვერდია, პირველი შვილი ლელა კაფიანძე და ბექნო კაფიანძე. ბექნო რომელიც მსახიობია გაყვა მამის. ბექნო რომელიც მსახიობია მამის ყავს გაყვა და სოფელი თუ შეინარჩუნეთ. სოფელი შევინარჩუნეთ ნამდვილად ნაკიეთია ჩვენი სოფელი, თუმცა ღები და ჭიორა არის რაჭის ბოლო სოფლები, რომლებიც უკვე რუსეთს ესაზღვრება. ჩემ ძალიან უყვარდა, იმიტომ რომ ის განსაკუთრებულ ხალხი ცხოვრობდა მართლა. თავის იუმორით, თავის ხარტი აზროვნებით გაგიკვირდებათ და ხარტი აზროვნებით რაჭველები. და ენაკვიმატი ხალხი ისეთი, რომ და რაც მთავარია, შედარებით ყველაზე მეტად იმათ შეინარჩუნეს თავიანთი ადგილსამყოფელი, არ დაძრულან, ნაკლებად დაიძრენ, რაჭა თითქმის დაცლილია ყველამ კარგად იცის და ნაკლებად დაიძრენ და ღებს და ჭიროს მოკლეთ, ასეთი გულშემატკივარი ყავდა ჩემი ძმის სახით. ნაკიეთია ისე ჩვენი სოფელი და იქაც რაღაცები გააკეთეს ჩემი ძმის სახით. ძალიან სასიამოვნო. ორი მსმენელი გველოდება ხალხზე. მოგესალმებით. მოგესალმებით, ეთერში ბრძანდებით, თუ გესმით ჩვენ. გამარჯობათ, მოგესალმებით, კარგატო ვიკა, მე სამერის პოსტულას მოწოფე საბერიში, მოგესალმებით, ხოისეიდან. მინდა ვიესიონ გიცხარ, რომ ხატინიჟერე ბერიანი ისა შეიძლება. როგორც მაგრამ, მე როგორი როდის შეფნა, ვერჩინოში როგორი შეიძლება. ხელსული ბანაჟა, მაგრამ განმეორებელი ასე ასე შემდეგი მოთივი როგორი შეიძლება. მიჩები ეს ხომ განმეორებელი როლი ასეული, როლი რაღაცა არ თქმა. სასწაული სასწაული როლი, სასწაული სახე, როგორც კი შეიძლება ვითქვას, სულავკაპიოლოგი შესახებ. ან ხომ განმეორებელი როლი შესწავლა და უყვიდიყო კიდევ ბერმონში ასრულებდა, დაწნებული როლში, მაგრამ ამ დასწავლა. თუმცა გადაცემის და თქვენ მადლობას მოგახსენებ ზარისთვის და ჩვენ გულის ტკივილით აღნიშნეთ ბატონო თემურ თქვენ ბრძანეთ ქართულ კინოს გაუჭირდაო ზოგადად და რა პერიოდში რა წლები დაუდგა ქვეყანას ზუსტად იმ დროს როცა ზურაბ ქაფიანძეს კიდევ ბევრი კარგი როლის განსახერება შეეძლო ალბათ ფაქტი საფაზეა კიდევ ერთი მსმენელი ალო მოგესალმებით დე გამარჯობა მე ბერძნულად უსტაციაც რა ზურაბ კაპიანძე ზედაც ყოფილიყავი თეატრალურ ინსტიტუტში და მანანა ბაჭაბელს მიესალმე თქვენს მოგესალმებით. ბატონი ვანა გელაშვილი. ეპიზოდი გავახსენოთ. გასწავლეს მე ვანა გელაშვილი. ზურა, როდესაც სწავლობდა ინსტიტუტში ერთ ზამთრის საზადაგებზე, ყაზბეგში გაემგზავრა მეგობართან ერთად ჩარჩა დიტოლობის გამო. ამ დროს მე თეატრალურ ინსტიტუტის
მოსამსახურე გახდე პირველ დაიწყებდი სწავლას და კათედრის წევრიც ვიყავი. შეიკრიბა კათედრა, ზურა არ არის ერთი პირი, არ არის მეორე საშა კიკინაძე წელს იგრძავს და გამოცხადდა ზურა კაირის ხოს ინსტიტუტიდან. ამ დროს აკაკი ხორავას გება და ამბობს და ვის ელოდებით შემდეგ რომ იყოს მსახიობი და ამით დამთავრდა ყველაფერი. ზურა არ გაურისხიათ და პირველი მახარობელი ვერიყავი ზურა რომ შეკადარჩინეთ და მეორე ეპიზოდი ჩემოკარგებულ ზურა არამარტო მსახიობი ყარამეთ დიდი ქომაგი იყო ქართული ენის ლიტერატურის და მოსიყვარულე რა თქმა უნდა და ერთხელ ვერ ფრენიე დღეს წერათა კავშირ გაბოლობის შენობაში მეოთხე სართულზე ატარებდა შუმერული გამონკვლევებს და მე ვიდეო კამერა მქონდა დაყენებული და ვიღებდი და ამ დროს მას ნათამაშები ჰქონდა კოტორაშვილი და მე სოფლიდან ბორჯომელი კაცი გახლავა და წყეში მოვძებნე კომბალი შეხოვული მაქვს ის შუმა და დამალული მქონდა ვიდრე მოაწევდა მომენტი როდესაც გამოსულიყავი სიტყვაც მომესა კამერა საერთო ხაზზე დავაგეზე და ამ კომბალიც გავედი ზურა კინაღამ წაიქცა აი ეღა მაკლდა ვანოს რო ჩემთვის კომბალი შემოეტანა ოჯახში დღემდეს იმ პერიოდში და ალბათ ქალბატონ ნელი მიცის მისმა ეპიზოდი ვის ვიდეო კამერა ესა ვიდეო კასეტაც ინახება ზურას ოჯახში და ალბათ ის კომბალიც კომბალი ნამდვილად გვაქვს ოჯახში გადახმებით საპატიო ადგილზე ყოველთვის თვალსაჩინოთ ეს არის მე გახლავართ აი ხარ ეს დინაცალე დიდი მამა ჩემი ზურა და ვერ ეწევოდა ხოლმე იცით რა ვერიტანდა ქალაქის ყუბას რა ქვია პრიან ქუჩასა და ხიას ბევნებოდა ვანო თუზე მახარ ამომყევი რა ფული კიდო ზეგება გადავხედო ჩემ ქვეყანასო აი ხარ ეს სულ სხვა განწყობა შემოაქვს თქვენ კომბალს ნახველებში გითხრათ სიმათ აი ქალაქში გული რომ ვერ დაეტევდაო ტარიელ ხარხელაურთან მიმართებით გამახსენდა კიდევ ერთი ამბავი პატენ ტარიელი ამბავი და ზეატარიელი ასე მიმართავთ ჩვენ მას თბილისში სული რომ ვეღარ დაეტეოდაო აი ასფალტიდან გადავუხვევდი და ხეების გვერდზე რომ პატარა მიწა მოჩანს იმაზე დავდგებოდი ცოტა ხნით და მე გავაგრძელებდი გზას ფოთიშორის ბადრი ქუთათელაძემ ზურაბ ქაფიანიძეს დაბადების 70 წლის თავზე უძღნა ერთი ლექსი ხო ემაგაზე ბევრი კი მე იშვიათად მინახავს კაცი ასე სამშობლოს ტკივილის მზიდი ზის ახლა სახლში ბებერი მახში ხელოვანი და შუმერი დიდი მე იშვიათად მინახავს კიდე კაცი რომელიც არ წეხდეს სიტყვას მის ალალღიმულს თანახლავ სიბძნე და უხარია მას სხვისი წინსვლა მე იშვიათად მინახავს კაცი სულით და ხორცით შემკული ასე მხრებზე სიკეთის მტრედი რომ აზის მე იშვიათად მინახავს კაცი და პრაქტიკულად შეგვიძლია დაგვსრულებინა მაგრამ ერთი მსმენელი გველოდება არ გავაცილოთ მოგვსმინოთ და ერთი აუცილებლად მათქმევინა მადლობა მინდა მოუხარო აუცილებლად აი მსმენელს ვთხოვოთ რომ ლაკონურად შეგვეხმიანოს გისმენთ ალო გამარჯობა სწრაფად ვიწყვი ზურა რომ პოპულარესი მსახიობი იყო მას არ უნდა ბევრი საუბარი და ყველამ კარგად ვიცით მე მინდა ვთქვა რომ აი კვლევა რო ახსენე პირველად რო გავიგე ზურა კაფიანძის კვლევის შესახებ გამიკვირდა და ვფიქრე რომ ალბათ მოგვარე და მოსახელე სხვა ვინმე იქნება მეთქე ზურა კაფიანძე და მე უკვე რო გავიგე რომ ეს მსახიობი ასეთ კვლევებს აწარმოებდა ძალიან გაკვირვებული დავრჩა შემდეგ გაკვირვებული ვარ იმისი ჰორიზონტითა და იმისი განაცვლებით. მადლობა. თქვენ მადლობა ზარისთვის და გისმენთ კაპიტანელი. ისეთ რა და მე ასე ვთვლი არ შეიძლება გადაჭარბებულია რომ თვითონ რაღაც მოკრძალებული ცხოვრება უყვარდა. ანუ იყო პერიოდი როცა რაღაც თანამდებობაზე უნდათ რაღაც პარტიის ხაზით და мама ჩემს და ოღონდ პარტიაში უნდა შესულიყო კომუნისტური პარტიის წევრი უნდა გამხდარიყო და ნუ მოკლედ უარი თქვა ზურა მამაზე და მახსოვს აი ესე მურტების ბრაგული მაგიტაზე შეხვალ არ შევალ და ნუ მოკლედ აი ესე მოკრძალებული ვთქაიარ. ეხლა ეს ალბათ უფრო მეტად მაყურებლის სურვილია, რომ ზურაზე რაღაც 80 წლის თავი დაუშვათ აღნიშნულიყო, უფრო ფართო მასშტაბიანი. ალბათ ორი ჩვენ ამდენად არ გვაქვს ამის პრეტენზიები და ეს როგორც არის, მე ძალიან მადლობელი ვარ. ბატონი გოგის რომელმა ძალიან ბევრი შრომა, ძალიან ლამაზი საღამო მოგვიწყო იმ საღამოს. ქალბატონი მანანასი, ბატონი თემურის და კიდე ყველა მათგანის, რომელიც იქ იყო, მსმენელი იყო მოსული თუ
მონაწილე ბატონი მერაბ კოკუჩაშვილი, მისი მეგობრები უახლესი, რომელიც ბავშვობიდან ერთად იყვნენ და ასევე პანთეონში დავარვიეთ, მე მგონი ჩვენ ყველანაირი წესი. ძალიან უამრავი ადამიანი მოდის და არაფრით არ გამოდის ისე, რომ ჩვენც არ შევეხმიანოთ იმას და უამრავი ადამიანი იხსენებს. ამას წინათ იყო ტაქსით მოვდიოდი და ვიღაცა მახსენა, რომ ეს ზურას და უცებ მიაჩერა გვერდით ტაქსის ძღოლმა, აი რაღაც ბურჯგლებმა დამაყარა და არაფრით არ შემიძლია რომ არ დაგინახოთ. რაღაცა ეს სიყვარული საკმარისია ჩვენთვის. უღრმესი მადლობა თქვენ, ბატონო გოგი, უღრმესი მადლობა თქვენ, ძალიან ლამაზი საღამო მიუძღვენით, საკმარისია ალბათ ჩემი ძმის. აი თქვენ კი ასე მოკრძალებულად საუბრობთ გავტენილი. ალბათ მაყურებელს უფრო უნდა, ვიდრე უნდა. იმიტომ ძალიან უყვარდა, ძალიან უყვარდა. თავისთავად რომ ახსენე ზურაბ კაფეანძის ეს სახელი და გვარი ატარებს უკვე იმ დღესასწაულს, რომელიც ცალკე სახელდებულ დღეებს აღარ საჭიროა. ფჩუქნიდა თვითონ, ფჩუქნიდა, უყვარდა დღესასწაულების გაკეთება, უყვარდა ადამიანებს. მე ბოდიშს ვიხდი თეული თქვენგანის წინაშე, შეხედე კიდევ ბევრი რამის თქმა გსურდა ამ გადაცემის ფარგლებში, მაგრამ სამწუხაროდ აი ესეთი 45 წუთიანი დროც სწრაფად გარბის, როცა თემა ასეთი სასიამოვნოა და სასურველი. კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, ჩვენ კი მსმენელს მომავალ ორშაბათამდე ვემშვიდობებით. თემანდელი გადაცემა უკვე ჩანაწერის სახით დღესვე ღამით ამავე ტალღაზე 23 საათსა და 10 წუთზე შეგიძლიათ მოისმინოთ. Радио.